დილამშვიდობისა, ეს პირველი არხია თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია სურდოთარგმანით. დღეს 9 მაისია, განსაკუთრებული თარიღი, არა უბრალოდ სამამულო ომში გამარჯვების დღე, არამედ უმნიშვნელოვანესი ფაქტი, რომელმაც შეცვალა კაცობრიობის ისტორია და პროგრესული კაცობრიობისათვის იქცა უზარმაზარი გამარჯვების სიმბოლოდ. მე ხას უსვამ მთელი კაცობრიობისათვის, პროგრესული კაცობრიობისათვის, რომელმაც კარგად იცის სიკეთის და ბოროტების ფასი და რომელმაც გადაწყვიტა, რომ სწორედ სიკეთეს გაემარჯვა ბოროტებაზე. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ სიკეთეზე და ბოროტებაზე, უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლიერებით და სიყვარულით უნდა მადლობა უთხრათ ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩვენი სიცოცხლისათვის და ჩვენი მშვიდობისათვის თავი გაწირა და მათ უსრულოთ ჯანმრთელობა და დღეგრძელობა. რაც შეეხება ზოგადად სიკეთეს და ბოროტებას, ძალიან ხშირად ჩვენ ამას ჩვენ შვილებს ზღაპრებში ვუყვებით ხოლმე, მათ შორის ომის ისტორიებსაც ვუყვებით ხოლმე ზღაპრებად, მაგრამ ამას ვაკეთებ ძალიან ხშირად ძილის წინ. საჭიროა თუ არა ასეთი დრამატული ზღაპრების მოყოლა, ან როგორი უნდა იყოს ეს ზღაპრები, ამის შესახებ ჩვენ გვისაუბრია გადაცემაში. მაგრამ ძილის წინ შვილებთან ურთიერთობა რომ აუცილებელია, ეს უკვე დადგენილია და გარდა ამისა, ძილს რომ უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს ჩვენი ჯანმრთელობისათვის, ამასაც მტკიცება არ სჭირდება. თუმცა თემა, რომელზედაც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, პირდაპირ კავშირშია ძილის დარღვევასთან. ამაზე ჩვენ სტუმართან ერთად დეტალურად ვისაუბრეთ, მანამდე კი სიახლის ბლოკში ძილის შესახებ კიდევ ერთი სიახლე მოისმინეთ. როგორ გავაუმჯობესოთ ძილის შვევები, რეკომენდაციას ძილის მედიცინის ამერიკული აკადემია გვთავაზობს. ძილის ხანგრძლივობა დამოკიდებულია ასაკსა და ინდივიდუალურ შესაძლებლობებზე. მოზრდილ ადამიანს დღეღამეში 7-8 საათი უნდა ეძინოს. ძილი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ორგანიზმისთვის. დღის ბოლოს ტვინი იწმინდება უამრავი არასასურველი ემოციისა და ფიქრისგან. მნიშვნელოვანია ერთსა და იმავე დროს დაძინება და გაღვიძება. ორგანიზმი ასე უფრო მარტივად ახერხებს სასიცოცხლო ენერგიის აღდგენას. თუ ჩაძინების პრობლემა გაქვთ, ძილის წინ ცხელი შხაპის სცადეთ. თუ დასაძინებლად გჭირდებათ 30 წუთზე მეტი დრო, ღამე გეღვიძებათ და შემდეგ ძილის შებრუნება გიჭირთ. იღვიძებთ დროზე ადრე, დღის მანძილზე გრძნობთ სისუსტეს, დაღლილობას და ენერგიის ნაკლებობას, შეიძლება ეჭვი მიიტანოთ უძილობაზე. ძილის რეჟიმი განსაზღვრავს ორგანიზმის ჯანმრთელობას. მოწესრიგებული ძილი ამცირებს ისეთი დაავადების რისკებს, როგორიცაა მაღალი არტერიული წნევა, დიაბეტი და გულის დაავადებები. ძილის დარღვევას უკავშირდება თქო ის თემა, რომელზედაც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, ასე გითხარით საუბრის დასაწყისში და მართლაც ასეა. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ კამპანიას, რომელსაც უკვე მთელი წელი ავუძღვებით და ჩვენთან ერთად ამ კამპანიას უძღვება ჩვენი გადაცემის მეგობარი, ბავშვთა ნევროლოგი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი და ევროპის პედიატრთა, ბავშვთა ნევროლოგთა ასოციაციის საბჭოს წევრი, ქალბატონი სოფო ბახტაძე. დილამშვიდობისა, სოფო. როდესაც ჩვენ ვამბობთ კამპანიას, ვგულისხმობთ იმას, რომ ჩვენი ინფორმაცია არის თანმიმდევრული, რეგულარული და ძალიან კარგად გააზრებული იმ გზავნილების ჭრილში, რომელიც უნდა მივიდეს საზოგადოებამდე, ოჯახამდე და რაც მთავარია, ყველა ეს ინფორმაცია ეყრდნობა მტკიცებულებებს. რამდენად მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ კამპანიას უძღვებით და რატომ გადავწყვიტეთ დღეს ყველაზე მთავარი თემა წამოგვეწია წინ. ანუ ჩვენი მთავარი სადგივარი და საზრუნავი არიან ჩვენი შვილები. როგორები უნდა იყვნენ ჩვენი შვილები? ყველას აქვს აღმატებული წარმოდგენა. ამიტომ ბავშვის განვითარება ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა. თუმცა აღმოჩნდა, რომ ეკრანდამოკიდებულება შეიძლება იყოს დაკავშირებული ბავშვის განვითარებასთან. ამიტომ კამპანიის ამ ეტაპზე სწორედ ამ საკითხზე ვამახვილებთ ჩვენ ყურადღებას. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ძალიან მნიშვნელოვან კამპანიაში ჩართვისთვის. მარი, სწორად აღნიშნეთ, ბავშვის განვითარება ეს არის ყველა ოჯახის და ზოგადად საზოგადოების ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საზრუნავი და განვითარება, რომელსაც უზრუნველყოფს თავის ტვინი, საკმაოდ რთული და მრავალეტაპიანი პროცესია. და ეხლავე მოგახსენებთ რატომ. თავის ტვინი, მიუხედავად იმისა, რომ არ არის მოცულობით და წონით დიდი ორგანო, მოზრდილი
ადამიანის თავისტვენი, საშუალოდ 1200-1300 გრამს იწონის, ის წარმართავს ყველა პროცესს ჩვენს ორგანიზმში და თავისი რთული ციტოარქიტექტონური სტრუქტურისგან, რთული ფუნქციური აქტივობიდან გამომდინარე, გესტაციის, ანუ მუცლად ყოფნის იმ 37-38, 40 კვირაზე, რაც აუცილებელია დროული ახალშობილის განვითარებისთვის, ვერ ასწრებს სრულყოფილად განვითარებას და ის განვითარებას, შენებას, ჩამოყალიბებას განაგრძობს დაბადების შემდეგაც. ეს ჯამრთელ ფიზიოლოგიურ დროულ ახალშობილზე გვაქვს საუბარი. ის არის ერთადერთი სტრუქტურა, ერთადერთი ორგანო ჩვენს ორგანიზმში, რომელიც დაბადების დროს არ არის სრულყოფილი, ეს ნორმაა და ამიტომ თანდათანობით იკრებს, ასე ვთქვათ, ძალას და იწყებს განვითარებას. ის შეიცავს, დადგინდა, იყო ძალიან ბევრი დავა, რამდენს 100 მილიარდამდე ნეირონს. და თითოეულ ამ ნეირონს აქვს დაახლოებით 50,000-მდე კავშირი სხვა დანარჩენ ნეირონთან. ანუ ეს არის რაღაც უთვალავი ციფრი, უთვალავი რიცხვი ურთიერთკავშირისა და როდესაც დაითვალეს ნეირომეცნიერებმა, აღმოჩნდა, რომ 5.5 პეტაბაიტ ინფორმაციას ინახავს თავის ტვინ. ეს არის უზარმაზარი ინფორმაცია, დაახლოებით იმდენი, რაც საჭიროა 300 წელი ვიდეომასალის უწყვეტი ყურების ან 3 მილიონი საათი ვიდეომასალის ყურებისთვის. ამიტომ მას გამომდინარე იქიდან, რომ ამ მოცულობის აი ასეთი კომპლექსური ფუნქცია გააჩნია, მას უნდა მოვუფრთხილდეთ, ესე ლირიულად რომ ვთქვათ, ის გადაწყვეტილებას 30 წამით ადრე იღებს, ვიდრე ჩვენ ამის გაანალიზებას ვასწრებთ. ამიტომ ყველა მისი სტრუქტურა, ყველა მისი ხვეული, ღარი თუ აი მისი უმცირესი მორფოლოგიური ერთეული ნეირონი საჭიროებს ძალიან ისეთ მწყობრ და კანონზომიერ განვითარებას. შესაბამისად, ყველა გარეშე ფაქტორი, რომელიც ნეგატიურ ან უარყოფით ზეგავლენას მოახდენს მის განვითარებაზე, აისახება ბავშვის განვითარების პროცესზე. მოდით ბრძანე სოფო. მოდით ვთქვათ ასე, რას გულისხმობთ ჩვენ განვითარებაში. მარტივად და მაყურებლისთვის გასაგები რომ იყოს, განვითარება დენვერის შკალით, რომელსაც ნევროლოგები მიმართად, ფსიქოლოგებს კიდევ უფრო დეტალიზებული და რთული კომპლექსური შეფასების კრიტერიუმები აქვს და ამის შესახებ ახლა ამ სტუდიაში საუბარი ალბათ ცოტა ძნელი იქნება და მეტ დროს და ძალისხმევას მოითხოვს, მაგრამ ის 4 ძირითად კომპონენტს მოიცავს. ეს არის რთული, ანუ უხეში მოტორიკა, ანუ გადაადგილება, უხეში მოძრაობები, ნატიფი მოძრაობები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ხელით შესრულებული ნატიფი მოძრაობები გულისხმება პატარა манипуляციები, განმარტავ ამას აუცილებლად. დიახ, ეს არის მეტყველება და ეს არის სოციალური უნარები. და რატომ ჩამოვთვალე ეს ყველაფერი, ვერც ერთი ეს კომპონენტი ცალკე განყენებულად ვერ იარსებებს, ისინი ერთმანეთთან ჭიდრო ურთიერთკავშირში არიან, ისევე როგორც თავის ტვინის ყველა სტრუქტურა ერთმანეთთან არის ჭიდრო ურთიერთკავშირში და ჩვენს ორგანიზმში არ არსებობს უფრო ერთიანი, უფრო ჰოლისტიკური ორგანო, ვიდრე ეს არის თავის ტვინი, ვინაიდან მისი ყველა ცალკეული ფუნქციური ერთეული და შესაბამისად მის მიერ შესასრულებელი და მის მიერ უზრუნველყოფილი ყველა ფუნქცია ერთ მთლიან ჰარმონიაში ვითარდება. ძალიან მნიშვნელოვან ზღვართან მივედით ჩვენ ახლა. როდესაც თქვენ განგვიმარტეთ, რას ნიშნავს ბავშვის განვითარების შეფასება, რეალურად 4 ფანჯარა დაგვიტოვეთ. აი ამ ფანჯრების მიღმა ჩვენ ვიცით, რომ ეს შეიძლება იყოს უხეში მოტორიკა, როგორც თქვენ ბრძანეთ, მოძრაობები, როგორ გადაადგილდება ბავშვი და ამას მშობელი აკვირდება და ძალიან ადვილად ამჩნევს ხოლმე დაკვირვებული მშობელი. მეორე, როგორ ახერხებს აი ამ ნატიფი მოძრაობების შესრულებას, მესამე ბრძანეთ მეტყველება და მეოთხე სოციალური კომპონენტები. ძალიან სერიოზულად ჩვენ დღევანდელ საუბარში ყურადღება უნდა დაუთმოთ მეტყველებას. ჩვენ სამწუხაროდ დავკარგეთ ხშირ შემთხვევაში ურთიერთობაში მეტყველების კომპონენტი. ჩვენ აღარ ვესაუბრებით ერთმანეთს პირდაპირ, წერთ მესიჯებს, ვუკავშირდებით ერთმანეთს Facebook-ზე, ვუგზავნით შეტყობინებებს სხვადასხვა სოციალურ ქსელში და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ თვლით, რომ ეს დროის ნაკლებობის ბრალია და არა მარტო ფართო საზოგადოებაში, არამედ ოჯახის შიგნითაც უფრო და უფრო მწირი გახდა ეს კომუნიკაცია. რამდენად მნიშვნელოვანია
რომ მეტყველება, ანუ სიტყვებით ურთიერთობა, მით უმეტეს ჩვენთვის, ადამიანებისათვის, რომელსაც პირველად სასიგნალო სისტემასთან ერთად იქ სადაც არის, თქვათ, აღქმა სუნით, ღმუილით, ღრიალით და ასე შემდეგ, ყეფით, გვაქვს სიტყვები. თავარი ინსტრუმენტი, ამის გამოყენება და მეორე კითხვა, რომელიც ასევე თავიდანვე მინდა დაგისვათ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს სიტყვა იყოს შესმენილი და გაგონილი მშობლიურ ენაზე. არის თუ არა ეს არსებითი ბავშვის განვითარებისათვის? მოგახსენებთ, მეტყველება ეს არის ყველაზე მძლავრი კოგნიტური უნარი, რაც ადამიანს როგორც სოციალურ არსებას მისცა, ანუ შემეცნების უნარი. და კოგნიტურში იგულისხმება შემეცნების უნარი. ის რომ ადამიანის სოციალური არსება ამას სწორედ მეტყველება უზრუნველყოფს და სწორედ განსხვავებით სხვა ძუძუმწოვრებისგან, პრიმატებისგან ჩვენ ვართ უზენაესი, იმიტომ რომ გვაქვს ეს მძლავრი იარაღი. მეტყველების განვითარება იწყება 2 თვის ასაკიდან, მაგრამ მოდით აქვე დავკონკრეტდეთ, მეტყველება პირობითად 2 ტიპად დავყოთ, ეს არის ექსპრესიული, ანუ ამ წუთას მე ვიყენებ ექსპრესიულ მეტყველებას და თქვენ მარი იყენებთ იმპრესიულ მეტყველებას, ვინაიდან უსმენთ ჩემს თქვენდამი მიმართულ მეტყველებას და იმპრესიული. ექსპრესიული მეტყველების განვითარება იწყება 2 თვის ასაკიდან, როდესაც ბავშვი იწყებს ღუღუნს და შემდეგ უკვე დინამიურად ასაკის მიხედვით გრძელდება ეს განვითარება. აღმოჩნდა, რომ იმპრესიული მეტყველების განვითარებაც საკმაოდ ადრე იწყება და უფრო ადრე ვიდრე წლების წინ ეგონათ და აი როდესაც ბავშვი იმეორებს თქვენს ქმედებას, ამას ქვია იმიტაციური ქცევები, აქ უკვე იწყება იმპრესიული მეტყველების ელემენტები. ნუ 4-5 თვისთვის თქვენ თუ ტაშს დაუკრავთ, ის ცდილობს გაკვირდებათ, რომ ეს გაიმეოროს. ან თქვენ თუ მას დაუქნებთ ხელს უფრო მოგვიანებით, ნუ სადღაც 6-7 თვისთვის, ის ცდილობს გაიმეოროს აი ეს ხელის კოცნა გამოგიგზავნოთ ზუსტად ისე როგორც აი ეს არის უკვე იმპრესიული ელემენტები, იმპრესიული მეტყველების ელემენტები. შემდეგ აი მოდით ექსპრესიულს დაუბრუნდეთ, ვინაიდან ჭარბი მოხმარების ეკრანდამოკიდებულების დროს ყველაზე მეტად მაინც რა თქმა უნდა იმპრესიულიც, მაგრამ ყველაზე თვალსაჩინოდ ზარალდება უკაცრავად ექსპრესიული მეტყველება. ანუ როცა ბავშვი ლაპარაკობს, როდესაც ლაპარაკობს. 6-7 თვისთვის უკვე იწყება მარცვლების ჩამოყალიბება, 1 წლის ბავშვმა უნდა თქვას 1-2 სიტყვა. 2 წლისთვის ეს არის უკვე კრიტიკული ზღვარი, ბავშვს უნდა კონდეს მეტყველება. ანუ რას ნიშნავს ეს? ბავშვი უნდა ამბობდეს 1 წინადადებას, რომელიც შეიცავს 4-5 სიტყვას. და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია მოგვიანებითი ეტაპი, ეს არის 3-5 წელი, როდესაც უკვე იწყება დიალოგის ეტაპი და დიალოგი სწორედ იმიტომ არის დიალოგი, რომ ის მარტო ვერ ჩამოყალიბდება, მაშინ ის მონოლოგი იქნება და ბავშვს გვერდით ჭირდება მეორე ადამიანი, ვინც მასთან კომუნიკაციაში, ანუ ინტერაქციაში, ურთიერთობაში შევა. ანუ თანამოსაუბრე. სოფო, დიდი ხანია მაყურებელი გველოდება, ვიდრე გააგრძელებთ, მოდით ვუპასუხოთ მას. დილა მშვიდობისა, გისმენთ? ალბათ აქ სიტყვთავენა. გისმენთ, ეთერში ხართ, ქალბატონო. დილა მშვიდობისა, ქალბატონო მარი, დიდი სიყვარულით. მადლობა. თქვენ უართან მაქვს ესეთი შეკითხვა. შვილი ბიჭუნა არის 2 წლის ნახევრის. დედამისი საკმაოდ ახლო კონტაქტია ბავშვთან. ზედმეტი გაწრომებით არა, მაგრამ დარიგებით, სულ ლაპარაკით, ცდილობს ბავშვთან კარგი, ცუდი დასაშლელად ასწავლოს. მაგრამ ბავშვი არის როგორი აგრესიული ცით, აი 7 ხანდახან, მაგრამ უცებ, აი ვერ მიიღო რაღაცა, აზაანებს რაღაცა, აუხსნეს ხომ, შეიძლება მივარდეს დედას, ან უფრინოს, ან უჩმიტოს, ან რაღაცა და აი ესეთი ეკრანდამოკიდებული არ არის, იმიტომ რომ არ ვანებებს ძალიან ესეთი მიდგომა აქვს დედამის. ოთხლინახის არის და საკმაოდ გასაგებია თქვენი კითხვა, ანუ ცუდად მეტყველებს და იმ შემთხვევაში თუ საწადელს ვერ მიაღწია, ხდება აგრესიული, თუმცა არ არის ეკრანდამოკიდებული. ძალიან კარგი, რომ ეკრანდამოკიდებული არ არის, ცუდად მეტყველებს 2 წლის და 6 თვის არის, როგორც გავიგე, ხომ? ანუ 2 წლიდან მე როგორც გითხარით, უკვე იწყება ექსპრესიული მეტყველების აქტიური ფაზა, აქტიური განვითარება. ის რომ არის აგრესიული, ეს გარკვეულწილად განპირობებულია მეტყველების განვითარების დაყოვნებით, ვინაიდან მას უჭირს კომუნიკაციაში შესვლა, მას უჭირს ინტერაქცია მეორე ადამიანთან, შესაბამისად ვერ აგებინებს იმას, რაც მას უნდა, აი თქვა კიდეც ბებია იყო მე მგონი, ხო, რომ როდესაც ვერ აღწევს
საწადელს ხდება აგრესიული და სწორედ ეს შეიძლება იყოს მიზეზი მეტყველების განვითარების პრობლემები. ამიტომ აუცილებლად უნდა მიმართოს ფსიქოლოგს, აუცილებლად უნდა მიმართოს ნევროლოგს, ვინაიდან მეტყველების განვითარების დაყოვნების ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს სმენის პრობლემა და როდესაც ჩვენთან ხშირად მოყავთ ასეთი ბავშვები მეტყველების იზოლირებული დარღვევის დროს და ჩვენ მშობელს ამის შესახებ ვეუბნებით, რომ პირველი რისი გამოკვლევაც არის საჭირო, ეს არის სმენა, იმ თას გვაქვს პასუხი, რომ იცით, კარგად ესმის, ეს არ არის საკმარისი, ხშირად კი ეს აუცილებელი კლინიკური ალგორითმია, როდესაც მეტყველების ეტაპების, განვითარების ეტაპების დაყოვნებას აქვს ადგილი, აუცილებელია აუდიოლოგის, ანუ სპეციალისტის მიერ შემოწმებული იქნას, ამას ობიექტური აუდიომეტრია ეწოდება სმენა, იმისთვის, რომ ნატიფი დაზიანებებიც კი, ნატიფი დარღვევებიც კი არ გამოგრჩეს სმენის. ეს როგორც გითხარით არის მნიშვნელოვანი საბედნიეროდ უკვე საქართველოში ამის პროგრამა არსებობს სამშობიაროში არის სკრინინგის პროგრამა ამიტომ უკვე ბოლო წლებში დაბადებულ ბავშვებთან ეს პრობლემა გამორიცხულია ან დადასტურებული ან გამორიცხული უпростоრედ ამიტომ პირველი რაც უნდა გაკეთდეს უნდა მოხდეს სმენის სკრინინგი რამ გამოიწვია მეტყველების პრობლემა ნუ შემდეგ არის კიდევ სხვა მიზეზები რომელსაც ჩვენ ნევროლოგები ვადგენთ და თუ ეს მიზეზები გამოირიცხა ამის შემდეგ პროცესში ერთვება ნეიროფსიქოლოგი და აუცილებლად მეტყველების თერაპევტი. ანუ მე ვთვლი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რომ ბავშვის აგრესიის მიზეზი ეს არის კომუნიკაციის სირთულე მეტყველების განვითარების არ აქვს რესურსი, რომ მოგვაწვდინოს ბოლომდე ხმა. დიახ. მე ვისარგებლებ შემთხვევით, სოფო თქვენს გაქვთ ეს ფურცელი. მე მაყურებელს მინდა უთხრა, რომ თქვენი წერილები აუცილებლად მოდის ჩვენამდე და ყველა კითხვას ცდილობთ გავცეთ პასუხი. ამის დასტურია დღევანდელი წერილი საკმაოდ გრძელია ეს, მაგრამ თავისუფლებას მივცემ და ძირითად ნაწილებს წაგიკითხავთ. ანუ მშობელმა მოგწერა ჯერ კიდევ წუხელ ღამით, როდესაც ანონსი გადაცემის უკვე ცნობილი იყო, ხვალინდელ გადაცემასთან დაკავშირებით მაქვს კითხვა მშობელი გვეუბნება. შვილი არის 3 წლის და 8 თვის, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ სახელიც კი მოგწერეთ, მე არ დავასახელებთ ბავშვის უფლებას არ დავარღვევთ. დაბადებიდან ნორმალურად ვითარდებოდა 5 თვის იმეორებდა სიტყვებს და ყველაფერს ასაკისათვის დამახასიათებელს. არც ერთი სიტყვა არ გვაქვს შეცვლილი თქვენს წერილში. 8 თვიდან შეწყვიდა და 2 წლამდე მხოლოდ რამდენიმე სიტყვას ამბობდა დედა, მამა, ბებე. რაც ჩემი გაუაზრებელი დანაშაულით იყო გამოწეული. ამ სიტყვებს გვწერს მშობელი. მონიტორი საბავშვო მუთფილმებით, რომელიც არის მხოლოდ ინგლისურ ენაზე. გარდა ბავშვი გახდა დამოკიდებული, ისედაც ძალიან მშვიდი, ზედმეტად ფრთხილი, გაუბედავი. ახლა უფრო საგანგაშოც შესამჩნევი გახდა თანატოლებთან შედარებით მისი განვითარების დონე ფიზიკურადაც და გონებრივადაც. ვარაუდობთ, რომ ალბათ ჩამორჩენა აქვს მხედველობაში მშობელს. არ შემოდიოდა კონტაქტში გარდა მშობლებისა და ოჯახის წევრებისა. რა თქმა უნდა, დავიტუქსეთ ნევროლოგისგან. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ბავშვი იყოს შეფასებული. სასტიკად აგვიკრძალა ექიმმა მონიტორი. რა თქმა უნდა, დანიშნულება შევასრულეთ და ბაგის დახმარებით, ანუ ბაგაბაღში დადის ბავშვი, 2 წლის და 6 თვიდან მან დაიწყო სიტყვების გამეორება, თუმცა არა საკმარისად. უკვე ყველა სიტყვას იმეორებს ახლა, ცდილობს დააკავშიროს ერთმანეთთან ეს სიტყვები, გამოთქვას წინადადება, ზუსტად ისე, როგორც მისი თანატოლები ვითარდებიან, ითვლის ფერებს ასახელებს, მღერის, დედასაც კი ორ ენაზე ამბობს, ანუ სავარაუდოდ ყველაფერს ამას აკეთებს ორ ენაზე ბავშვი. ლაპარაკობს მესამე პირში საკუთარ თავზე, საგნებზე, საკუთარ სურვილებზე, არ ლაპარაკობს და არ კონტაქტობს თანატოლებთან, ბაღშიც და სხვაგანაც, თუმცა ძალიან ეპრანჭება საპირისპირო სქესის ბავშვებს. შეიძლება ითქვას, მიმიკით ლაპარაკობს, არ ლაპარაკობს არავისთან გარდა ახლობლებისა და ოჯახის წევრებისა. ბაღის ღონისძიებებში იღებს მონაწილეობას ამ მღერის, ლექსსაც ამბობს საკმაოდ აქტიურად, მხოლოდ ჯგუფთან ერთად და მარტივად ითვისებს ნებისმიერ სიმღერას, ლექსებს, იმეორებს ცეკვის ილეთებს, თამაშობს თავის თავთან. კითხვა მდგომარეობს შემდეგში. მაინტერესებს საჭიროა თუ არა ამ განვითარების, ანუ ამ მონაცემებით ფსიქოლოგთან კონსულტაცია, ან რა რჩევას მოგცემთ?
საკმაოდ დიდი წერილი იყო, თუმცა სიმპტომთა ჩამონათვალი, რაც აქ იყო, გვაფიქრებინებს ერთ-ერთ მდგომარეობაზე, რომელზეც ხა არ მინდა ესე ემპირიულად ტელევიზიით ვისაუბრო, ის რომ უჭირს თანატოლებთან კონტაქტი, ის რომ არის მეტყველების განვითარების ეტაპების დაყოვნება, ცხადია ეკრანმა ითამაშა თავისი ნეგატიური როლი, აქ აუცილებლად მნიშვნელოვანია ჩვენ ვიცოდეთ ჩვენ წინა გადაცემებშიც ვთქვით, რომ რას ნიშნავს ეკრანდამოკიდებულება, ეხლა თუ ბავშვი 5 წლის არის ზუსტად არ მახსოვს ასაკი რა. ამ ბავშვის ასაკი არის 3 წლის და 8 თვის. მაგრამ მისი, ასე ვთქვათ, ეკრანთან მიჯაჭვა დაიწყო 5 თვის ასაკიდან. რეალურად 8 თვიდან უკვე არის დამოკიდებული. ჩვენ წინა გადაცემაში ვთქვით და ეხლაც გავიმეორებთ, რომ 2 წლამდე ასაკის ბავშვის ექსპოზიცია ეკრანთან უნდა იყოს 0-ის ტოლი. ანუ ის საერთოდ არანაირი ტიპის გადაცემას არ უნდა უყურებდეს ეკრანთან. არც კომპიუტერულ მოწყობილობასთან და არც მათ შორის ტელეეკრანთან. 2 წლიდან არც ცხადია ტელეფონთან. 2 წლიდან 5 წლამდე ეს დროის ლიმიტი შეიძლება იყოს 9 საათი. ანუ რას გულისხმობს მშობელი ამ შემთხვევაში? შესაძლებელია და ეს დაშვებულიც არის, რომ ბავშვი 9 საათი იმყოფებოდეს ეკრანთან, მაგრამ როგორც მე მივხვდი, აქ უკვე საუბარია უფრო ჭარმოხმარებასთან, ანუ ეკრან დამოკიდებულებასთან. ცხადია, თავისი როლი როგორც რისკ ფაქტორმა ეკრან დამოკიდებულებამ შეასრულა, მაგრამ ის ვერც ერთ შემთხვევაში ეტიოლოგია, ანუ მიზეზი ყველა იმ მრავალფეროვანი სიმპტომებისა, რაც მშობელმა წარმოადგინა, ვერ იქნებოდა. აქ როგორც მე მივხვდი, უკვე დაახლოებით ხვდები რა პროცესთან გვაქვს საქმე, მაგრამ ცხადია ხა ეს არაკორექტული იქნება, რომ ბავშვთან კონტაქტის გარეშე ეკრანიდან დიაგნოზი დავსვა, აუცილებლად ნევროლოგსაც უნდა მიმართოს, ის რომ უჭირს თანატოლებთან კონტაქტი, ის რომ თავის თავს ეთამაშება, ის რომ მესამე პირში საუბრობს, გვაფიქრებინებს საკმაოდ, ნუ მე არ ვაშინებ, მაგრამ საკმაოდ ესეთ სერიოზულ ქცევით პათოლოგიაზე, სჭირდება ნევროლოგი და აუცილებლად ნეიროფსიქოლოგიც, იმისთვის რომ ნევროლოგი და ნეიროფსიქოლოგი შეჯერდეს ერთ დიაგნოზზე, დახმარება შესაბამისად იქნება როგორც ნეიროფსიქოლოგის, ასევე ნევროლოგის მხრიდან და გამომრჩა, მე მგონი აგრესიის ელემენტებიც არ ვთქვა, ძალიან კარგი თუ არა. პირიქით მშვიდია და კიდევ ერთი მაყურებელი დილამშვიდობისა გისმენთ. დილამშვიდობისა მოგესალმებით. მე არ ვიცი ისტორია იქნება თუ არა ახლა ამას რომ ვიტყვი, მაგრამ რითი თქმა მინდა. ბავშვს უნდა რომ უცქიროს მულტფილმებს და როცა ტელევიზიით მულტფილმებს უყურებს, ძალიან ხშირად ბავშვს მულტფილმი არის ისეთი სახის, რომ ომი, ბრძოლა, ხოცვა, გამარჯვება, ასე ისე ყოველთვის და ბიჭუნა ჩემი შვილი და ბებო თოქი მინდა, ხმალი ეს უნდა ვქნა, ეს უნდა მოვკლა. შეიძლება ბავშვს ასეთი სახის ხასიათის დიდი მადლობა. მადლობ, ძალიან კარგი კითხვა დასვა მშობელმა. ანუ რეალურად შინაარსი. შინაარსი არის ძალიან მნიშვნელოვანი და რატომ წამოვიდა ბოლო პერიოდში, მათ შორის ჩვენთანაც ძალიან აქტიურად არის საუბარი აგრესია მოზარდებში. ერთი რომ რა დროსაც ბავშვი ატარებს ეკრანთან და ეს უნდა იყოს ნორმირებული, ჩვენ ამაზე წინა გადაცემაში ვისაუბრეთ და აღარ გავიმეორებ და მეორე კიდევ უფრო მნიშვნელოვანია შინაარსი, ანუ რას უყურებს. სხვათა შორის ადამიანი, რომელმაც შექმნა აგრესიის შემცველი ვიდეო თამაშები, ეს იყო ნოლან ბუშნერი. მან დაზოგა ბავშვები მაშინ პირველად, როდესაც ეს მოხდა და ობიექტი, რომელიც აგრესიის ელემენტებს შეიცავდა, ისროდა ავტომატიდან, არ იყო ადამიანი. ეს იყო რაღაც გაურკვეველი გეომეტრიული ფიგურა და შესაბამისად ის ესროდა ასევე გაურკვეველ გეომეტრიულ ფიგურებს. ანუ მან ამით მოგვაწოდა, რომ ეს არ უნდა იქნას გაკეთებული ადამიანის მიერ, თუმცა ადამიანებზე ცხადია. თუმცა შემდგომში, მოდით ბრჭყალებში ვთქვათ, დაიხვეწა ეს ყველაფერი და დღეს თუ თქვენ ნახავთ ამ ვიდეო თამაშებს დააკვირდებით, ნახავთ, რომ ერთი ადამიანი ესვრის 20 ადამიანს, კლავს და ის ერთი ადამიანი არის გამარჯვებული, ანუ ის ადამიანი არის გმირი ბავშვების. მკვლელი არის გმირი. ცხადია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი აგრესიის ჩამოყალიბებისა ბავშვებში. უფრო მეცაც გეტყვით. დადგინდა, რომ ეკრან დამოკიდებულების დროს ემპათიის ნეირონები, მათ ასე ქვიათ, თანაგანცდის. დიახ, ემპათია ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, ეს არის არავერბალური, ანუ არასიტყვიერი
კითხვის, ანუ ემოციის კითხვის, მე თქვენ ეხა გიყურებთ მარი და მე თქვენ სახეზე შემიძლია ჩემი ემპათიის ნეირონების დახმარებით წავიკითხოთ თქვენი ემოცია. თუ თქვენ გიხარიათ, მე როგორც სოციალურ არსებას მიხარია თქვენი სიხარული, თუ თქვენ გწყინთ, მეც ვალდებული ვარ თქვენი წუხილი გავიზიარო. ეს ემპათიის ნეირონები მოთავსებულნი არიან საფეთქლის წილში, არსებობს ესეთი ინსულარული ქერქი. და ცხადია ესეთი ჰიპოკამპის სტრუქტურა თავის ტვინში მათთან ერთად და ნუშისებრი სხეული ეს შუამდებარე ტვინის სტრუქტურებია მათთან ერთად თანაარსებობს. აი დადგინდა რომ ეკრანდამოკიდებულების დროს ეს ძალიან ნატიფი ნეირორადიოლოგიური კვლევებით დაადასტურეს რომ აი ეს ინსულარული ქერქის მოცულობა მნიშვნელოვნად მცირდება და ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთ შტატში ზუსტად არ მახსოვს და რომ არ შევცდე, ამიტომ არ დავასახელებ, ჩაატარეს კვლევა კოლეჯის სტუდენტებზე. მეორე კურსის სტუდენტები იყვნენ, ემპათიის ნეირონების რაოდენობა და აი ამ ინსულარული ქერქის მოცულობა შეისწავლეს და დადგინდა რომ მნიშვნელოვნად არის შემცირებული იმ ახალგაზრდებთან შედარებით, თანატოლებთან შედარებით, რომლებიც 90-იან წლებში ცხოვრობდნენ. შესაბამისად დადგინდა რომ ქცევითი პატერნებით, ანუ აგრესიულობით ეს ახალგაზრდები გაცილებით უფრო გამოირჩეოდნენ. აქ გაცილებით ნაკლები იყო ემპათიის დონე, ვიდრე 90-იან წლებში ეს შეიძლება ყოფილიყო. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ თანაგანცდა სხვისი ემოციის გაზიარება სამწუხაროდ ეს ჩვენი ახალგაზრდების პრობლემაცაა და სწორედ ამიტომ ხშირად არის საუბარი, რატომ მივიღეთ გათითო კაცოებული საზოგადოება. ის სწორედ აქ უნდა ვეძებოთ ამის მიზეზი, რომ ბავშვები ჭარბად მოიხმარენ ეკრანს, ეს ერთი, მაგრამ რას უყურებენ, რა შინაარსის შემცველია. გამოსავალი რაში მდგომარეობს? ჩვენ გავშიფრეთ მექანიზმი, რას თავაზობთ? მოკლედ, იმიტომ რომ ჩვენ ამ თემას დავუბრუნდებით დღევანდელ საუბარში. აქ მშობლის როლია თუ საზოგადოების? მშობელი უნდა იყოს აუცილებლად პასიური მაყურებელი იმ გადაცემის თუ იმ ვიდეო თამაშის, რითიც საკუთარი შვილი არის დაკავებული. აუცილებლად უნდა იყოს საქმის კურსში უნდა ვიყოთ. აუცილებლად. აი ერთ-ერთი სულ მახსენდება ძალიან თანამედროვეობის ერთ-ერთი ძალიან დიდი ნეიროფსიქიატრი იყო, რომელმაც სხვათა შორის პირველად აღიმაღლა ხმა შოტლანდიელი აი ამ პრობლემის წინაშე და მან ასეთი რამე თქვა: თუ ჩემი შვილი 17 წლის გოგონა მყავს, უყურებს, უბრალოდ დაკავებულია კომპიუტერთან შექსპირის ნაწარმოების დამუშავებით იმისთვის, რომ მან ესე დაწეროს, მაშინ მოდით ვაპატიოთ და ცოტა დროის ლიმიტიც გაუზარდოთ, მაგრამ თუ ის არაფრის მომცემი საქმიანობით არის დაკავებული, მაშინ მოდით გავიხსენოთ ის ნორმატივი, რომელიც ევროპარლამენტმა დაადგინა, რომ მაქსიმალური ურთიერთობა მათ შორის დასრული ადამიანისაც ეკრანთან ეს უნდა იყოს 2 საათი და ის 2 საათიც უნდა იყოს რაღაც გარკვეული შემეცნებითი ფუნქციის მატარებელი. პროდუქტიული. როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ნორმირება? ჩვენი კამპანია ამას ემსახურება, ვსწავლობთ ჩვენ თქვენთან ერთად, საუბრობთ, ჩვენ გთავაზობთ პრაქტიკულ მიმართულებებს, თუმცა ვიდრე ამ თემაზე გავაგზავნებთ საუბარს, დღეს განსაკუთრებული თარიღია და ჩვენ გვაქვს ასევე განსაკუთრებული სიახლე გადაცემაში. როდესაც ჩვენ წარვადგენთ ხოლმე ნებისმიერ პროექტს, მას აქვს ხოლმე ახსნა, რატომ დაიწყო ეს პროექტი ჩვენს გადაცემაში. თუმცა პროექტი, რომელიც დღეს იწყება ჩვენს გადაცემაში, რა თქმა უნდა, თარიღსაც უკავშირდება, მაგრამ უკავშირდება ჩვენს დამოკიდებულებას საზოგადოების მიმართ, განსაკუთრებით ჩვენი უფროსი თაობის მიმართ, რომელთანაც მრავალწლიანი პროფესიული თანამშრომლობა და ურთიერთობა მაკავშირებს. ელენე პაპიაშვილი, ჩვენი გადაცემის ჟურნალისტი შემოგვიერთდება. ელენე, დილამშვიდობისა. მოგბრძანდი. მივესალმები მაყურებელს. ძალიან სასიამოვნოა, რომ დღეს ხვდებით ერთმანეთს. მე უბრალოდ ვისარგებლებ მომენტით და მართალია უშუალოდ ამ თემას არ უკავშირდება, მაგრამ მაყურებელს რა კი ამ ზონაში გადმოვინაცვლეთ ოჯახურად, მაყურებელს ვეტყვი, რომ ჩვენ დღეს გვაქვს ერთი პატარა წარმატება, რომელიც ჩვენი გუნდის წარმატებად მიგვაჩნია, ჩვენ გადაცემის რეჟისორმა გვანცმა მეფარიშვილმა გუშინ რადიო თავისუფლების სპეციალური პრიზი დაიმსახურა, სწორედ სოციალური დატვირთვის მქონე დოკუმენტური ფილმის გამო და ჩვენც ძალიან გვახარებს, რა თქმა უნდა და ძალიან ვამაყობთ. რაც შეეხება რუბრიკას. ახალი რუბრიკა უნდა წარვადგინოთ დღეს. დავიწყებ ცოტა შორიდან ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელიც გულისხმობს დაბალანსებულ სწორკვებას, ამასთან ფიზიკურ აქტივობას და მავნეჩვევებზე უარის თქმას და რაც თავარია, რასაც ამკვიდრებს პირადი ექიმი და პირადად შენ მარი უკვე წლებია, რა თქმა უნდა, ეს გულისხმობს არამხოლოდ თქვათ იმას, რომ ვიცოდეთ, არამედ ეს ყველაფერი უნდა განვახორციელოთ კიდეც. და რაც მთავარია,
არია ჯანსაღი ცხოვრების წესი, ეს არის პრევენცია არაგადამდები დაავადებების და ამასთან ერთად ეს არის ხანგრძლივი ცხოვრების სიცოცხლის ერთგვარი რეცეპტიც. მაგრამ ერთი არას ამბობს მტკიცებითი მედიცინა და მეორე როგორი არის რეალობა. რამდენად მუშაობს ეს, ხო, რეალურ ცხოვრებაში და რამდენად რეალურად ჯანსაღი ცხოვრების წესს შეუძლია შეცვალოს ჩვენი ცხოვრება. სწორედ ამ მიზნით გადავწყვიტეთ დავიწყოთ დღეს ახალი რუბრიკა, რომელსაც ქვია დღეგრძელობის საიდუმლო და ამ რუბრიკაში უხუცესი ადამიანები, უფროსი თაობა, საკუთარი ისტორიებით, საკუთარი ცხოვრების მაგალითზე მოგვიყვებიან, გვიჩვენებენ თუ რამდენად გადამწყვეტი მნიშვნელობა ჰქონდა სწორედ ცხოვრების წესს ამ წლების მანძილზე. დღეს რა თქმა უნდა არის გამარჯვების დღე, 9 მაისი არის და ჩვენი რუბრიკის პირველი გმირი არის ომის ვეტერანი არქიფო ნამგალაძე და მინდა მაყურებელს ვუთხრა რომ ბატონი არქიფო სულ რამდენიმე დღეში გახდება 100 წლის და ის დღეს არის აქტიური ადამიანი, მუშაობს, ის მუშაობს უვლის, ასე ვთქვათ, ქერჩი დაღუპულთა ხსოვნის მუზეუმს და სწორედ ბატონი არქიფო დღეს გაგვიზიარებს თავისი დღეგრძელობის საიდუმლოს. ძალიან სასიამოვნოა. სამოცი წლის წინათ არის გახსნილი აქ ეს მუზეუმი, რომელიც გახსნა ჩვენი დივიზიის მაიორმა გიორგი ქართოლიშვილმა. მის შემდეგ მე ჩავდექი აქ სათავეში და დავიწყე ამის აღდგენა. ამ ხნისა ვარ ეხლა და ეხლაც მე კიდე მინდა რომ რაღაცა შევმატო მუზეუმს და მოვუმატო. ამდენ ხარ გამძელი ესეც აი ამის გამო ეს ამასაც ესეც არის. ჩემ მშობლებს 6 შვილი ყავდა, მე ყველაზე ნაბორალა ვიყავი. ოიცი, რაჭა არის თაგორიანი ადგილი, იქ სახნასათესები ნაკლებად არის და რო გავიგებდი რომ ჩემი წასულია სათოხრად, რაში მეც წავიდოდი და ვეხმარებოდი იმაში თოხრაში. ასეთი უფროსების შრომას რო ხედავს, პატარა ის იზრდება, შრომით იზრდება, აი შრომას ძალიან დიდი შრომა, ჯანმრთელობისთვისაც და ყველაფერნაირად. შრომაშიდაც თავის დროზე დასვენება, თავის დროზე მუშაობა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჯანმრთელობისათვის. მომის შემდეგ ვისწავლე რუსული და რუსულ დარგში ჩავაბარე ქუთაისის პედაგოგიკის და რუსულს ვასწავლე. მაგრამ რუსულს გაკვეთილთან ერთად მე ძლიერობასა და კეთილსინდისის მოქცევას და იმას უფროსების დაფასებისამდე ამის საუბარსაც უტარებდი ბავშვებს ჩემ გაკვეთილზე და მასალებსაც ვაფრთხილებდი მე რომ აუცილებლად გაკვეთილს ვახსნიან, განამტკიცებდნენ 1-5-10 წუთით ერთმოდ ძლიერობასა და პატიოსნებაზე. და არ მახსოვს რომ ჩემ სკოლაში სადაც მუშაობდი ვინმეს რაიმე უხეშობა ჩაედინა. მეგობრობა და ურთიერთობა ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის გამარჯვების საწინდარი, ეს ჯანმრთელობის საწინდარიც არის, ყველაფერს არის. დავამთავრე ინსტიტუტი და ქორწინე მაშინ ისეც ჩემ სკოლაში, ჩემთან ერთად ჯერ სხვა სკოლაში მასწავლებლობდა. მე რომელიც სკოლაში ეს დირექტორი ვახდი, ჩემთან ერთად დაწყებით სკოლაში მასწავლებლად მუშაობდა. ჩვენ ძალიან სიყვარული და ურთიერთპატივისცემა გვქონდა. ხო და ის შვილები მე მყავს ახლა 5 შვილიშვილი და 2 შვილთა შვილი მყავს მე. სულ მუდამ იმათი ხსენებაში ვარ და მინდა რომ ყოველთვის მინდა იმათ უყურო და იმათ შეხვდე ისეთი გახარებული ვარ რომ 2 შვილთა შვილს მოესარი. ჯანმრთელობისთვის ახალგაზრდობიდან მე უნდა იზრუნოს ყველამ. უნდა იცოდეს ის რა უხდება და რა სწრეს. ყოველთვის გაზეთებიდან ექიმების რჩევა დარიგებას ჯანმრთელობის შესახებ ამოუჭრდი ინფორმაციას და ცალკე პაპკაში მოვათავსებდი.
როგორც კი დამთავრდა ომი, მაშინვე დავარებე მე თამბაქოს მოწევას თავი. ღვინოსაც მე ერთ ვორჭიქას დავლევდი, დანარჩენს არ დავლევდი. რაღაცას მომიზეზებდი მე და გამოვიდოდი. ეხლა მე მოვალ ვეტყოდი იქ ჩვენს. ხო და აღარ დავუყურებოდი. საჭმელის ჭამაც კიდევ ზომიერად უნდა იცოდი. ზედმეტი არაფერი არ ვიგე. დაძინებაც ყოველთვის დაძინებას თავთავის ვიძინებოდი. თავთავის ვიძინებოდი. სხვა შორის გაღვინძებაზე მე ვიცოდი ახლა. გაზეთებში ხო წერდნენ ექიმები დარიგებას თუ რა არის სასარგებლო ჯანმრთელობისათვის. ვარჯიშიც იქ ეწერა მე წაგეთ იმასაც ვინახავდი. სანამ ავდგებოდი, აუცილებლად ვარჯიშობდი კიდევ ადამიანის წინ. ხსოვნის საქმეს ვემსახურები ამდენი ხანი, ამანაც შემიწო ხელი ჯანმრთელობის. ამანაც. ყველაზე მთავარი ის რაც მე შევიგნე და მე ჩემი გამოცდილებიდან მიციერს, ჩემი ხარჯების ცხოვრებიდან მიცით, უნდა შეძლო და ის გააკეთო, რაც სასარგებლოა ქვეყნისა და ხალხისათვის. რაც სასარგებლოა. უპირველეს ყოვლისა უზარმაზარი სიყვარული და პატივისცემა ჩვენგან, მადლიერება და თავარი საიდუმლო რაც აქ გაგვიმხილა ბატონმა არქიპომ არის ის რომ ადამიანები უნდა უსმენდნენ საკუთარ ორგანიზმს, ეცადონ ძალიან ბევრი ინსტრუმენტი, ელემენტარული სამედიცინო განათლება გამოიყენონ საკუთარი ჯანმრთელობისათვის და აკეთონ ის, რაც სიკეთეს და სარგებლობას მოუტანს სხვა ადამიანებს. იყვნენ სხვა ადამიანების მიმართ კეთილგანწყობილები. ამაზე საუკეთესო წამალი არ არსებობს. და მაყურებლის რამდენიმე კითხვა პირდაპირ კონკრეტულად უნდა დავსვათ, იმიტომ რომ მშობელთა გარკვეულ ნაწილს დღენაკლული ბავშვების განვითარების თემა აღელვებთ, განსაკუთრებით, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ეკრანდამოკიდებულება, როგორც შემაფერხებელი განვითარების დღენაკლურების შემთხვევაში გულისხმობს თუ არა თავისებურებებს. მეც მარი ვისარგებლებ შემთხვევით ძალიან ემოციური სიუჟეტი იყო და პირადად ბატონ არქიპოს და ზოგადად ყველას, ვინც მონაწილეობა მიიღო და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენი სიცოცხლისთვის იბრძოლა, მადლობა მინდა გადავხადო და მიულოცო ეს დღე. დღენაკლულობა რისკია ბევრი პრობლემის განვითარების. ვერ გეტყვით, რამდენად გააჩნია ბავშვს, რა ბავშვის, რა ასაკის ბავშვის შეფასებას თან გვაქვს კონკრეტულ შემთხვევაში საქმე. ჩვენთვის თუ ბავშვის ყველა სტრუქტურა თავის ტვინში არის ნორმის ფარგლებში, ეს პრობლემას არ წარმოადგენს, ვინაიდან ჩვენ როდესაც ბავშვის დღენაკლული ბავშვის განვითარებას ვაფასებთ, ყოველთვის ვიყენებთ პოსტკონცეპტუალურ ასაკს. ანუ რას ნიშნავს ეს? ვიგებთ გესტაციის რა ასაკზეა დაბადებული, შემდეგ გვაქვს ჩვენი სპეციალური ფორმულა, ანუ ინგლისურად ასეც ქვია corrected age, ანუ გასწორებული ასაკი. ასაკი, დიახ, და ამ შესწორებული ასაკის მიხედვით ვაფასებთ მაგალითად თუ მშობელი გვეუბნება რომ ამ წუთას ბავშვი არის თქვათ 4 თვის, მაგრამ დაიბადა გესტაციის 35 კვირაზე, ჩვენ ამ სპეციალური ფორმულით ვანგარიშობთ და თუ თქვათ 4 თვის ბავშვი მივიღეთ ისე რომ შესწორებული ასაკით არის 3 თვის, მაშინ მას ვაფასებთ როგორც დროული ბავშვის, დროული ახალშობილის 3 თვის განვითარების ბავშვს. ამიტომ ეს პრობლემას ჩვენთვის არ წარმოადგენს. ასეთი ბავშვების, დღენაკლული ბავშვების ექსპოზიციაც ეკრანთან ზუსტად იგივე პრობლემებს მოიცავს და ზუსტად იგივე თავსატეხია, როგორც და იგივე წესებს გულისხმობს, რასაც დროული ბავშვი. კიდევ ერთი მაყურებელი დილამშვიდობისა, გისმენთ? გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა რომ მეძლევა საშუალება დავსვა კითხვა. ძალიან საინტერესო თემაა და მართლა ძალიან აქტუალური და მე ვიტყოდი არა მხოლოდ ბავშვებისთვის, დიდებით ყველანი ეკრანთან ჯაჭვულები. უბრალოდ ეს ბავშვებში ეს პრობლემა, რაც შემდეგი ჩენს თავს ყველაზე ხშირად ალბათ ჩემი დაკვირვებით მეტყოლებით განვითარების შეფერხება, რატომღაც მაინც უფრო ხშირია ბიჭებში. თუ არსებობს რეალურად ესეთი სტატისტიკა, რომ რატო ბიჭებში და განსაკუთრებები ამასთან დაკავშირებით უტარდება და ერთ შეკითხვას ესავსამთ. შეიძლება თქვენ სტუმართან არ ვიცი ეს ამდენად ამ თემას ეხება, უბრალოდ იგივე ეს მეტყოლების განვითარება და თუნდაც აუტისტური სპექტრის დარღვევები რა ძალიან მომრავლებულია, მოხშირებულია ბოლო პერიოდში, რატომღაც რაღაცნაირად უკავშირებენ საზოგადოებაში, ყოველ შემთხვევაში აცრს.
რაიმე ინფორმაცია თუ არსებობს ამას. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. ძალიან დიდი სურვილი მაქვს თქვენი კოორდინატი დატოვეთ. ჩვენ ლინკებს გამოგიგზავნით, რამდენიმე გადაცემა მიეძღვნა ჩვენი პროექტის ფარგლებში არის თუ არა პირდაპირი კავშირი აუტისტური სპექტრის აშლილობასა და იმუნიზაციას შორის. ახლა ვეგეუბნებით რომ არა, მაგრამ დეტალური მსჯელობა რამდენიმე გადაცემაში იყო და ამ ინფორმაციას თქვენ მოისმენთ ჩვენი გადაცემების მეშვეობით ექსპერტების პოზიციებს და ძალიან კარგი იქნება თუ ეს კომუნიკაცია შედგება, რაც შეეხება მეც გიდასტურებთ რომ აცრა ნამდვილად არ არის კავშირში, ერთადერთი რამაც შეიძლება აცრა ისიც გააჩნია გამოიწვევს ეს არის იშვიათი გართულება, მწვავე განფანტული ენცეფალომიელიტი რამდენიმე შემთხვევა ჩვენ მქონია, რომელიც საბედნიეროდ საკმაოდ კეთილთვისებიანი მიმდინარეობით ხასიათდება, ჩვენ კი გვაქვს მკურნალობის სპეციალური საერთაშორისო პროტოკოლი, მაგრამ ხშირად თვითლიმიტირებადიც კი არის, ანუ თავისი თვითონ ალაგდება. რაც შეეხება არის თუ არა ასეთი სტატისტიკა, რომ ვაჟებში უფრო მეტად არის ეს გამოხატული. ზოგადად, ჩემი პირადი გამოცდილებიდან და ცნობილია, რომ ისევე როგორც მეტყველების ეტაპების და განვითარების ეტაპების დაყოვნება, ასევე ქცევითი დარღვევებიც შედარებით უფრო ხშირია. იგივე ყურადღების დეფიციტის და ჰიპერაქტივობის სინდრომი 4-ჯერ უფრო ხშირად ხდება ბიჭებში გოგონებთან შედარებით. თუმცა თუ ბიჭის მშობელია გულს ნუ დაიწყეთ, გოგონებში სხვა პრობლემები არსებობს. ამიტომ გააჩნია განვითარების პრობლემას და გააჩნია ქცევით დარღვევას. გოგონებს აქვთ თავიანთი სპეციფიკა, ბიჭებს თავიანთი. უფრო მეტსაც გეტყვით. აი, როდესაც ჩვენ მარი არ მოგვეცა საშუალება კომუნიკაციაზე და მეტყველებითი უნარების განვითარებაზე საუბრობდით, ცნობილია, რომ ბიჭებთან კომუნიკაცია უნდა იყოს ცოტა განსხვავებული ვიდრე გოგონებთან. ახლა ნუ ფემინისტები ნუ გაგვიგებენ ისე გადაცემას დავგეგმავთ აუცილებლად უახლოეს ხანებში. თითქოს მე რომელიმე სროს ვაკნინებ ან პირიქით ვაღზევებ. არა, ისინი ერთნაირად სრულფასოვანი წევრები უნდა იყვნენ საზოგადოების, უბრალოდ ბიჭებთან თქვათ ყურადღება, მათ უფრო კონკრეტული და მოკლე დავალებების სახით უნდა მივაწოდოთ ეს ყველაფერი კომუნიკაციის დროს. უფრო მეცაც გეტყვით, ფსიქოლოგები გვირჩევენ, რომ ისინი უნდა ვამყოფოთ კლიმატური თვალსაზრისით უფრო ცივ გარემოში, ვინაიდან თქვათ დავალების შესრულების დროს ძილიანობისადმი უფრო მიდრეკილები არიან. იგივე თქვათ უფრო შორს ფანჯრიდან, იმიტომ რომ თქვათ ყურადღების კონცენტრაციის შედარებით დაბალი უნარი. ანუ აქ არის ძალიან ბევრი ნიუანსი. ხრიკები, რომელსაც ვასწავლით აუცილებლად ჩვენ მშობლებს შემდეგი შეხვედრის დროს, მაგრამ აქ მე მინდა დაუბრუნდე კითხვას, რომელიც თავდაპირველად დავსვით, ჩვენ დავინახეთ განვითარების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, დღევანდელი გადაცემა ამ თემას არ ამოწურავს, ვერც ამოწურავს და არც ამოწურავს, იმიტომ რომ ჩვენ შევთანხმდით, რომ ეს არის კამპანია, ჩვენ სულ ცოტა თვეში ერთხელ, ორ თვეში ერთხელ ამ თემას ვუბრუნდებით. მაგრამ როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ მშობლიურ ენაზე, რატომ არის ეს ასე მნიშვნელოვანი და შეიძლება სწორედ იმ ფაქტმა, რომ მშობლიურ ენაზე არ ვიღებთ თავიდანვე ძირითად ნაწილს ინფორმაციისა შეაფერხოს ერთი მხრივ ჩვენი კომუნიკაციური უნარები და მეორე მხრივ ჩვენი განვითარება. ძალიან მნიშვნელოვანია ეს. აი კიდევ ერთხელ ბავშვი ზის პასიურად ეკრანთან და უყურებს უცხო ენაზე ინგლისურად ან რუსულად, ძირითადად საქართველოში ასე უფრო მეტად ინგლისურად, თუნდაც შემეცნებით გადაცემას, რომელიც მისთვის არის აბსოლუტურად გაუგებარი და ის ურთიერთობა მშობელთან თუნდაც ხანმოკლე და საუკეთესო შემთხვევაში ხანგრძლივი არის ქართულად. ამას ქვია ორენოვანი გარემო, ანუ ბილინგვალიზმი, რომელიც სხვათა შორის არა მარტო საქართველოს, ზოგადად უკვე კაცობრიობის სხვა ქვეყნების პრობლემათაც იქცა, ასეთ აქტიური მიგრაციის, შერეული ქორწინებების გამო ოჯახებიც კი არსებობს, ბევრია უკვე ორენოვანი, ანუ ბილინგვალური ოჯახები. სხვათა შორის ეს ორენოვნება, ბილინგვალიზმი ორი სახის არის. სპონტანური, როდესაც თავიდანვე ბავშვი ეკრანთან და ადამიანებთანაც, სოციუმთან ურთიერთობს ორ ენაზე, დაბადებიდანვე, ასეთ შემთხვევაში სიტუაცია უფრო მარტივია, ვინაიდან მას ერთი სამეტყველო სისტემა აქვს, რომელიც ორ დამოუკიდებელ ენას შეიცავს, მეტყველებას იწყებს ჩვეულებრივად, ისევე როგორც ერთენოვანი ბავშვი, თუმცა წინადადებების ეტაპი, როდესაც მოდის 2 წლის ასაკისთვის, ჩვენ ხშირად გქონია ასეთი შემთხვევა, ერთ წინადადებაში იყენებს ორ ენოვან სიტყვებს. ანუ აი 2 წლის ბავშვმა უნდა თქვას 4-5 სიტყვიანი წინადადება. ამ 5 სიტყვაში 2 შეიძლება იყოს ინგლისური, 3 იყოს ქართული. შესაბამისად წინადადება აზრობრივად, ანუ სემანტიკურად არის გაუმართავი. ცხადია, ასეთ ბავშვს კომუნიკაცია
მის თანატოლთან გაუჭირდება, რომლისთვისაც მისი ეს წინადადება იქნება აბსოლუტურად გაუგებარი. მეორე, უпростоრად სპონტანური ბილინგვალიზმის, ანუ როდესაც თავიდანვე ასეა დროს არის ორი ეტაპი, არადიფერენცირებული. აი არადიფერენცირებულ ეტაპზე, როდესაც ღუღუნის ან მარცვლების წარმოთქმის ეტაპია, პრობლემა ნაკლებად იჩენს თავს და ამიტომ შეიძლება მშობელი მოტყულდეს კიდეც. აი ის რაც მე უკვე თქვენ გითხარით, როდესაც თანატოლებთან მეტნაკლებად კომუნიკაციის პრობლემის ეტაპი დგება, ეს უკვე დიფერენცირებულ ეტაპზე ხდება, როდესაც ბავშვი იწყებს წინადადებებით და კიდევ უფრო მეტად, როდესაც უკვე დიალოგის რეჟიმში გადადის მისი ურთიერთობა თანატოლებთან. გაცილებით უფრო რთულია სიტუაცია, როდესაც ეს ორენოვნება, ანუ ბილინგვალიზმი არის მოგვიანებით, ანუ მას თანმიმდევრული ეწოდება, როდესაც ბავშვს ერთი ენა ძირითადად მშობლიური, მაგრამ უკვე ამ მშობლიურობის ცნება მათ შეფარდებითი ხასიათი მიიღო და იგივე ვთქვათ საქართველოშიც გარკვეული ოჯახებისთვის მშობლიური ენა არ იყოს ქართული, ხომ? ამიტომ, როდესაც ერთი მშობლიური ენა, ну ჩვენ შემთხვევაში ქართული ენა უკვე ჩამოყალიბებული აქვს, მისი გრამატიკული და სემანტიკური კატეგორიები ბავშვს უკვე აქვს და მოდის უკვე მეორე ენა. ეს როდესაც აი 3 წლისთვის, 3 წელი არის კრიტიკული ასაკი. 3 წლის ასაკისთვის ხდება ის უკვე ამ მეორე ენას დააშენებს პირველ უკვე მშობლიურ ენას და აქ შედარებით უფრო რთულად გვაქვს საქმე. ანუ გარკვეულ ადამიანთან ის კონტაქტირებს ერთ ენაზე, მეორე გარკვეულ გარემოში, მეორე ადამიანთან მეორე სიტუაციაში, მეორე ენაზე და შესაბამისად თუ მის თანატოლს ის მისთვის არამშობლიური ენა არ ესმის, აქ უკვე ცხადია დგება კომუნიკაციის პრობლემა. როდის არის ოპტიმალური პერიოდი უცხო ენის შემოსვლის? უცხო ენის, იცით, მე თავიდან დავიწყე საუბარი და ნეიროლინგვისტები და ნეირომეცნიერები ზუსტად გვირჩევენ ასე. მოდით თავის ტვინსთან ძალდატანებით ნუ დავკავდებით, ვინაიდან მე გითხარით მისი საკმაოდ თხელი სტრუქტურა, ქერქი მართავს ყველა პროცესს და ყველა სისტემას ჩვენს ორგანიზმში და ქერქი ვერც და არც აიტანს ბჭყალებში, რომ ვთქვათ, ამგვარ ძალდატანებას. მან ზუსტად იცის, როდის განავითაროს, როდის განვითარდეს თავის ტვინის ის უბნები, რომელიც ვიზუალური, სმენითი, მხედველობითი ვიგულისხმება ვიზუალურში ცხადია, აღქმის, დამახსოვრების და ანალიზის პროცესზეა პასუხისმგებელი. ამიტომ არსებობს მთელ მსოფლიოში სასკოლო პროგრამა და სასკოლო პროგრამის მიხედვით ბავშვი სკოლაში უნდა წავიდეს 6 წლის ასაკში. ძალიან კარგია თუ რაღაც გარკვეული ზეზღურბლოვანი მონაცემები ექნება და მანამდე სრულყოფილად ეს გამონაკლისის სახით, მაგრამ 6 წელი არის, 6 წელი არის ის ასაკი, როდესაც ბავშვი მიდის სკოლაში და უკვე მის ცხოვრებაში შემოდის დიახ მეორე ენა და შემოდის ბევრი სხვა ახალი ინფორმაცია. მე ახლა კვების ბლოკში გადავინაცვლებ, მე ერთგვარად გავაგრძელებ თქვენს საუბარს. ყველა ის საკითხი, რომელიც დღეს ჩვენ წამოვჭერით გადაცემაში და რომელზედაც იყო საუბარი წინამორბედ გადაცემებში, როგორც წანამძღვარი, რა თქმა უნდა გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ამ თემებს გავაგრძელებთ. რეალურად ჩვენი ამოცანა ამ კამპანიის არის ჩვენ დავაფიქროთ საზოგადოება, ჩვენთან ერთად დაიწყოს ზრუნვა ამ საკითხების მოგვარებაზე და ზოგიერთ ხრიგს უკვე სპეციალისტებისგან ამ შემთხვევაში მზასახით გამოვიყენებთ. როდესაც ჩვენ ლაპარაკობთ ეკრანდამოკიდებულებაზე და კვების მოდელზე, შევთანხმდით, რომ ეკრანდამოკიდებულება ნებისმიერი ასაკის ადამიანში შეიძლება გახდეს კვებითი ჩვევების დარღვევის მიზეზი და კვებითი ქცევების დარღვევის მიზეზი. ეს შეიძლება გახდეს ჭარბი წონის დაგროვების მიზეზი, იმიტომ რომ უკონტროლოა ულუფა, რომელსაც ეკრანთან დაყოვნების შემთხვევაში მოვიხმართ. ჩვენ კარგავთ კრიტიკულ აღქმას. მეორე უკონტროლოა საკვების საგემოვნო თვისებები, რაც აკნინებს საკვების ღირებულებას. მესამე ირღვევა საჭმლის მონელება, იმიტომ რომ სისხლის გადანაწილების პრინციპი, რომელ მომუშავე ორგანოს უნდა მიანიჭოს უპირატესობა ორგანიზმა თავის ტვინს, რომელიც ეკრანდამოკიდებულობის გამო არის დაძაბული, თუ კუჭს, რომელსაც დიდი ჯაფა უნდა დაადგეს, იმიტომ რომ საკვები მოვიდა. ამ თემას ჩვენ კიდევ არაერთხელ დავუბრუნდებით, მაგრამ დღევანდელი ჩემი რეკომენდაცია სულ სხვა მიმართულებით არის. ვითვალისწინებ დღევანდელ თარიღს, კიდევ ერთხელ გამოვხატავ განსაკუთრებულ პატივისცემას და ამავე დროს კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ მრავალი წლის გამოცდილება დამიგროვდა როგორც ექიმს, როგორი უნდა იყოს ხანდაზმულთა ნუტრიციული სტატუსი.
შესაბამისად მინდა გითხრათ იმ გავრცელებული შეცდომების შესახებ, რომელიც დამკვიდრებულია ამ პოპულაციაში. ტრადიციულად ავტომატურად ხდება მოხმარებული წყლის რაოდენობის შემცირება. ძალიან ბევრი ხანდაზმული, რომელიც მრავალ პრეპარატს მოიხმარს და უნდა ვაღიაროთ, რომ ამ ასაკში პრეპარატების მოხმარების სიხშირე იზრდება, რაოდენობა სიხშირე იზრდება და ამიტომ თulis რომ ისედაც იმდენ წყალს ვაყოლებ ამ წამალს, იმდენ წამალს რომ რატომ უნდა დავლიო კიდევ დამატებით წყალი. აღმოჩნდა რომ ეს ასე არ არის, იმიტომ რომ პრეპარატების გარკვეული რაოდენობა, წამლების გარკვეული რაოდენობა თავად აკარგვინებს ორგანიზმს წყალს, განსაკუთრებით მაგალითად ჩარბდენი პრეპარატების მოხმარების შემთხვევაში. ამიტომ ჩვენ წყლის კონტროლი აუცილებლად გვჭირდება, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც დაბერების პროცესს ახლავს, ეს არის წყლის კარგვა და ორგანიზმის გამოშრობა. მეორე შეცდომა, რომელიც არის გავრცელებული საზოგადოებაშიც და ამ პოპულაციაში, ეს არის ცილის მოხმარების მიმართ დამოკიდებულება. სამწუხაროდ დამკვიდრებული აზრი, რომ ხორცი და ხორცპროდუქტები არ ჭირდება ხანდაზმულ ადამიანს, ეს არასწორი წარმოდგენაა. პირიქით ორგანიზმი, რომელიც გარკვეულ მექანიზმებს ცვეთს, მას ჭირდება აღდგენისთვის, ან მზასახით, უკვე კონკრეტული სახის ცილა, აქ ლაპარაკია ხარისხობრივ შეფასებაზე, ანუ რომელიც ცილა ჭირდება. მიუხედავად იმისა, რომ კვერცხი, მაგალითად ქოლესტერინის გამო, ძალიან საშიშ პროდუქტად განიხილება, ეს ასე არ გახლავთ, მისი სწორი მოხმარების შემთხვევაში რისკები არის მინიმალური და კვერცხის ცილა გახლავთ ძალიან მარტივად შესათვისებელი ცილა. თუ თქვენ ყვითრი აგიკრძალათ ექიმმა, მაშინ ცილის ომლეტის გამოყენება ძალიან კარგი საშუალებაა ცილის ადეკვატური მოხმარებისათვის. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვინდა ცხიმის მოხმარება, მაგრამ ჭლე ხორცის მოხმარება შეიძლება იყოს ფიზიოლოგიურად გათვალისწინებული კვირაში ერთხელ ან ორჯერ. ეს რასაკვირველია ექიმთან შეთანხმებით. ძალიან გვჭირდება უჯერი ცხიმოვანი მჟავები იმ ხორცთან ერთად, რომელიც არის თევში, ამიტომ გამოიყენეთ ეს, ისევე როგორც კანგაცლილი ფრინველის ხორცის გამოყენება. ფაფებზე გადავიყვანოთ ხანდაზმულები. თუ პირის ღრუს ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, რასაკვირველია, ბევრი პრობლემა გვიჩნდება ჩვენს საკვების დაქუცმაცება დამუშავებასთან, მაგრამ მიუხედავად ამისა, უკიდურესად დაქუცმაცებული არ უნდა იყოს პროდუქტი, უნდა იყოს მონაცვლეობა, თუმცა წვნიანების წილის გაზრდა და ფაფის სახით მომზადებული კერძების წილის გაზრდა მნიშვნელოვანია. ამ შემთხვევაში შეიძლება გამოვიყენოთ ხილი და ბოსტნეული, ზოგიერთ შემთხვევაში თერმულად დამუშავებული, თორემ სწორად ორთქლზე მომზადებული ჩათუთქული, ჩაშუშული. ეს ბევრად უფრო ეფექტური შეიძლება იყოს. ეს იყო ჩემი კვებითი ბლოკი. ჩვენ ახლა ვიქტორინა გვაქვს და შემდეგ სოფოში აჯამებს დღევანდელ ჩვენ საუბარს. კვებითი ალერგიის თავიდან ასაცილებლად. არ დაგავიწყდეთ ყველაზე ალერგიული პროდუქტების დიდი რვიანი. ძროხის რძე, კვერცხი, ხორბალი, სოიო, თხილი, ნიგოზი, მუში. მიწის თხილი, აუნარაქისი, თევზი, ზღვის პროდუქტები, მაგალითად მოლუსკები, კიბოსნაირები და სხვა. გახსოვდეთ, კვებითი ალერგიის ყველაზე ხშირი ნიშნებია: ჭინჭრის ნასუსხის მსგავსი გამონაყარი, ტუჩის ან თვალის შეშუპება, ქავილი პირის ყურში, სუნთქვის გაძნელება. სეზონური ალერგიის მქონე პაციენტების 25-30%-ს აღენიშნება ალერგია ახალი ხილისა და ბოსტნეულის მიმართ. ამის მიზეზი მცენარეებსა და საკვებ პროდუქტებს შორის ჯვარედინი კავშირია. სწორედ ამიტომ განსაკუთრებული ყურადღება გმართებთ პროდუქტების შერჩევისას. მაგალითად, სიფრთხილით გამოიყენეთ ვაშლი, გარგარი, ატამი, თხილი, ნიგოზი. თუ გაქვთ ალერგია არყის ხის მიმართ. ხორბალი, სიმინდი, ქერი, პომიდორი. თუ გაქვთ ალერგია ბალახოვანი მარცვლოვანების მიმართ. კივი. თუ გაქვთ ალერგია ამბროზიის მიმართ. ლატექსი, შესაბამისად, ლეიკოპლასტირი, რეზინის ხელთათმანი, ლატექს შემცვლელი ნებისმიერი სხვა პროდუქტი. თუ გაქვთ ალერგია კივის მიმართ. გაითვალისწინეთ. სწრაფი, დაუყოვნებელი ალერგიული რეაქცია თავს იჩენს 1-დან რამდენიმე საათში. დაგვიანებული, გახანგრძლივებული რეაქცია ვლინდება 24-48 საათის შემდეგ. დედის რძის მიმართ ალერგია იშვიათი მოვლენაა. ბუნებრივ კვებაზე მყოფ ჩვილს შეიძლება გამოუვლინდეს ალერგიული რეაქცია დედის რძის მიმართ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მეძუძური ქალი დიდი რაოდენობით ძროხის ან თხის რძეს მიირთმევს. სიცოცხლის გახანგრძლივება და არა გადამდებ დაავადებათა თავიდან აცილება შესაძლებელია. სწორი კვებით, რეგულარული ფიზიკური აქტივობით, თამბაქოზე უარის თქმით. აირჩიეთ ჯანსაღი ცხოვრების წესი. პირადი ექიმის რჩევით.
შესაბამისად, ჩვენ დღეს აღარ შეგახსენებთ კონცეპტუალურ პროდუქტებს, რომელიც გამიზნულია ჩვენი და გარემოს დასაცავად, ჩვენი ჯანმრთელობის და გარემოს მიმართ ზრუნვის გამოხატვისათვის და ყველა ეს პროდუქტი ჩვენმა მაყურებელმა იცის, როგორც ბიოდეგრადირებადი მასალა, ანუ თვითგანადგურებადი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სამომავლო პერსპექტივისათვის. როდესაც ჩვენ საუბრობდით დღეს ეკრანდამოკიდებულებაზე, ბავშვის განვითარების ჭრილში და მათ შორის ჩვენ გამოვყავით საგანგებოდ მეტყველებასთან დაკავშირებული კომპონენტები და მშობლიურ ენაზე ინფორმაციის მიღების აუცილებლობა. რა უნდა უთხრათ დღევანდელი საუბრიდან გამომდინარე, მთავარი, რა უნდა დაიმახსოვროს და რაც ვარია პრაქტიკულად გამოიყენოს ყველა ოჯახმა. მით უმეტეს, რომ ჩვენ ამ საუბარს გავაგრძელებთ ივლისის დასაწყისში აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს და მანამდე რა მშობლებს, რა სათქმელი გვაქვს? სათქმელი გვაქვს ის, რომ ჩვენ წინა გადაცემებშიც თქვით და ამით მინდა მაინც დავასრულოთ ჩვენი საუბარი, რომ ნუ გაიგებს მშობელი, ტელემაყურებელი ისე, რომ ჩვენ ვართ ეკრანის წინააღმდეგ. არავითარ შემთხვევაში ის არის ჩვენი ცხოვრების და ჩვენი ტექნოლოგიური წინსვლის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, რაც ძალიან მისასალმებელია, ძალიან გვიადვილებს ჩვენ მოზრდილებს და მათ შორის ბავშვებსაც ცხოვრებას, მაგრამ ის აუცილებლად უნდა იყოს ნორმირებული, ანუ არსებობს ასაკობრივი ლიმიტი, რა ასაკის ბავშვმა, რა ხანგრძლივობით, რა დრო უნდა გაატაროს ეკრანთან. ეს ერთი და მეორე, ნებისმიერი ინფორმაცია, მათ შორის ის ინფორმაცია, რომელსაც ბავშვი იღებს ეკრანთან, მათ შორის წიგნთან პირველი ურთიერთობაც სასურველია იყოს მშობლიურ ენაზე, იმისათვის, რომ აღქმის და შემეცნების პროცესები, რომელიც საკმაოდ კომპლექსურია ბავშვთა ასაკში, შედარებით ადვილი იყოს ბავშვისთვის. ანუ ბავშვი ისედაც ბევრ ინფორმაციას იღებს. მათ შორის სკოლამდელი ასაკის ბავშვი ჩვენ ვერ მოვასწარით და ვთქვით კიდეც, რომ ეს დრო არ იქნებოდა საკმარისი განვითარების ეტაპების შესაფასებლად, მათ შორის მოტორული, ანუ მოძრაობითი ფუნქციების, გონებრივი აქტივობის. ამიტომ ამ კიდევ დამატებითი ხელის შემშლელი ფაქტორით, გადავტვირთავთ ბავშვის ცხოვრებას. ის უნდა იყოს მისი ურთიერთობა ეკრანთან ნორმირებული და საუკეთესო ვარიანტში აუცილებლად შინაარსი იმ გადაცემისა, რასაც თუ იმ თამაშისა, რასაც ბავშვი ახორციელებს ეკრანთან, სასურველია იყოს შემეცნებით. ძალიან დიდი მადლობა. სოფო ბახტაძე, ბავშვთა ნევროლოგი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ ვუძღვებოდით კამპანიას და ვუძღვებით კამპანიას ეკრანდამოკიდებულებასთან დაკავშირებით. ჩვენ ხვალდირით შევხვდებით ერთმანეთს და ერთად გავარკვიოთ, რატომ შეიძლება დაზარალდეს ფარისებრი ჯირკვალი სხვადასხვა დაავადების დროს, ანუ სხვა ორგანოებში მიმდინარე პროცესების დროს, ან რა გავლენას ახდენს თავად ფარისებრი ჯირკვალი სხვადასხვა ორგანოს ჯანმრთელობაზე. ხოლ ამ საკითხებზე ერთად ვისაუბროთ, ნახვამდის ღერძელობას გისურვებთ. საქართველოში თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონი ძალაში შევიდა 2018 წლის 1 მაისიდან. იგზავნება თამბაქოს, ელექტრონული სიგარეტის და ჩილიმის მოწევა ნებისმიერ საზოგადოებრივ შენობანაგებობაში, სახელმწიფო და კერძო, სასწავლო და საღმრძლო, სამედიცინო და ფარმაცევტულ, კულტურულ და სპორტულ დაწესებულებებში, კვების ობიექტებსა და კლუბებში, საბავშვო ღიამოედნებზე, საზოგადოებრივ ტრანსპორტში, თამბაქოს კვამლი წამლავს, ის მძიმე ზიანს აყენებს მწეველისა და მის გარშემომყოფთა ჯანმრთელობას. გავთავისუფლდეთ თამბაქოს კვამლისგან.